გოგა მელიქიძე, რომელიც საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია, უკვე მზად არის, რომ ჩაგვერთოს. დიდი ამბები ხდება მსოფლიოში. გეოპოლიტიკური და სხვა ტიპის ანალიზი სხვა აუცილებლად და გვეტყვის ზოგადად, როგორია მსოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილი, თუმცა მანამდე ყოველ სამშაბათ ტრადიციულად გოგა მელიქიძე არის მზად, რომ გაგვიმხილოს მართლა სერიოზული ცვლილებები, მათ შორის ეს ტიპი პრეცედენტული, რომელიც რაც გადავხედე, ჯერ კიდევ დიდი დეპრესიის პერიოდიდან მოყოლებული არ დაფიქსირებულა და დარწმუნებული ვარ, ამაზეც ისაუბრებს. შესავლისთვის მხოლოდ და მხოლოდ საიმისოთ, რომ კიდევ ერთხელ დავადასტურო სიამოვნება ჩვენი დუეტისა, ზოგჯერ ტრიოსი და ზოგჯერ კვარტეტი სამ სტუდიას და გალტენ ტაგარ შორის, კვირის ჭრილში მხოლოდ და მხოლოდ სამი მიმართულების ინდექსზე და ინდიკაციაზეა საუბარი პოზიტივის მიმართულებით. ეს იყო ტრადიციულად ოქრო, ეს იყო შანხაის ინდექსი და ეს გახდა თავად ნასდაკი. დანარჩენმა თითქმის ყველამ კლება აჩვენა. გოგა, დილამშვიდობის, ბოდიში რომ ამდენი ხანი დაგაყონე, ერთ-ერთში და გასმენინე ჩემი თავი, მითუმეტეს შენ გაცილებით უკეთ შეგილია, ეს ყველაფერი მოუყვა ჩვენ საქმიან მაყურებელს. გისმენ ყურადღებით. გიორგი, დილამშვიდობის, მეუსალმობი ტელემაყურებლო, შენ კარგად შეაჯამე. მარტო სამი აქტივის მიმართულებით დავინახეთ აღმავალი ტრენდი, მაგრამ მოდი მსოფლიოს მიმოვიხილო, რაც შეიძლება მოკლედ დროს შევეცდები, ჩავეტიო. ბოლო სამი კვირა, რაც ხედავთ, რომ გლობალური აქციების ბაზრები, საფონდო ბაზრები დაბლამოდიან. ამერიკაში ისეთი მაღალი ვარდნები არ დავინახეთ, როგორც ევროზონაში, მაგრამ ამერიკას დავარდა, დაახლოებით 1%-ამდე დავარდა Dow Jones ინდექსი, 0.5% დავარდა S&P 500 და Nasdaq-ი იყო, ალბათ შეიძლება ითქვა, შეიძლება იყოს ერთ-ერთი აქტივი, რომელიც სადღაც 0.5% გაიზარდა. წლის მანძილზე ამერიკის საფონდო ბაზრების დასი ისე ვინარჩუნდება საკმაოდ მიმზიდველს და შეიძლება ითქვას Dow Jones-ს სადღაც 14% არის გაზრდილი, S&P 500-ი 17%-ზე მეტი არის გაზრდილი, Nasdaq-ს ყველაზე კარგი ზრდა აქვს, შეიძლება ითქვას გლობალურ საფონდო ბაზრებზე დაახლოებით 21%-ზე მეტი არის გაზრდილი. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს, გასული კვირა იყო ეკონომიკური ინდიკატორები დატვირთული, ზოგადად გლობალურად. სექტემბრის ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა და ამერიკაში შეიძლება იყოს ესეთი დაბალი წარმოების აქტიურობა ეკონომიკაში 2009 წლის ფინანსური კრიზისის მერ არ ყოფილა და ამა ბუნებრივია გააოცა ეკონომისტები და ანალიტიკოსები და ინვესტორები. ბუნებრივი არის მოლოდინი, რომ ესეთი დაბალი აქტიურობა წარმოების ეკონომიკაში გადაედება მომსახურების ეკონომიკას და ამ ყველაფერმა ასევე საკუთარ კაფიო მოლოდინი გააჩნდა მასზე, რომ ოქტომბრის ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკაზე ფედი კიდევ უფრო მეტად შეამცირებს და შეარბილებს თავის მონეტარულ პოლიტიკას და შეამცირებს განაკვეთს, საპროცედო განაკვეთს. რაც შეეხება ერთ-ერთი დადებითი ტენდენცია იყო უმუშევრობის ნაწილში, ანუ ამერიკაში სექტემბრის თვეში იმდენივე სამუშაო ადგილი შეექმნათაც ამას ეკონომისტები ელოდებოდნენ. ზოგადად შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ბოლო 50 წლის მანძილზე ამერიკაში ესეთ დაბალი უმუშევრობა არ ყოფილა, 3-5%-ამდეა უმუშევრობა შემცირებული. ბუნებრივი ეს ყველაფერი რაც ჩვენს მაღალ მოლოდის ობლიგაციების ბაზრის მიმართ, როგორც დაცული აქტივების მიმართ და რადგან ობლიგაციების ბაზარზე ვთქვი არემ ოქროზეც ვიტყვი, იმიტომ რომ ოქროს ობლიგაციებთან ერთად წარმოადგენს ერთ-ერთ დაცულ აქტივს. ობლიგაციების ოქროს ფასიც გაიზარდა, შეიძლება იყოს დაახლოებით 0.5% გასული კვირის მანძილზე და წლის ჭრილში სადღაც 17%-ზე მეტი არის გაზრდილი. რაც შეეხება ევრო ნავთობზეც ვიტყვი, ნავთობი დავარდა გასულ კვირას 5%-ზე 29 მეტი და წლის მანძილზე 16%-ამდეა. 16%-ს დას მაინც ნაჩუნებს ნავთობი, რომ შევხედოთ მის წლის პერფორმანს, საკმაოდ კარგად იზრდებოდა წლის დასაწყისში, 40%-ამდე იყო გაზრდილი და ახლა მისის და ბოლო კვირებში და დაკარგა თავის ღირებულება, რომ 16.7% დარი გაზრდილი და ესე აქ შემცირებული. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში გაცილებით მაღალი ვარდნა დავინახეთ საფონდო ბაზრების, ვიდრე ამერიკაში. საშუალოდ 3%-ამდე დავარდა გლობალური ევროზონის ინდექსები, Stoxx 600 დავარდა 3.8%, 3%-ით დავარდა DAX-ი, გერმანული ინდექსი, ფრანგული ინდექსი დავარდა დაახლოებით 2.5%-ით. თუმცა წლის ჭრილში თუ შევხედავთ ინდექსებს, საკმაოდ კარგად გამოიყურებიან მაინც, ანუ Stoxx-ის 12%-იანს და სინარჩუნებს, DAX-ის 13%-იანს და CAC 40 16%-იანს და საკმაოდ მაღალი ვარდნა დავინახეთ ბრიტანული ინდექსები, დაახლოებით FTSE 100 დავარდა, თუმცა FTSE 100 დავარდა 3.5%. ალბათ ევროზონაში ის რო შევხედოთ, ანუ ყველაზე მაღალი ვარდნა FTSE 100 ჰქონდა ბრიტანულ ინდექსს და რამ თუ ბრიტანულ ინდექსს საუბრობთ, ბარემ ვიტყვი, რომ ეს მოხდა, იმიტომ რომ ევროზონაში ბრიტანეთში გამო
გამოვიდა ეკონომიკური მაჩვენებლები და საკმაოდ ესე ვთქვათ იმედ გამოც იმედები გაუცოა ინვესტორებს და ეკონომისტებს მაღალი შემცირებაა უმუშევრობაში, ანუ უმუშევრობაში ნაკლებად წარმოების ნაწილში, მომსახურების სექტორში და ბუნებრივად ყველაფერი ბრექსიტს უკავშირდება და ასევე აჩეს საკმაოდ ესე დასაბუთებულ მოლოდის მასე, რომ ბრიტანეთის ცენტრალური ბანკი მნიშვნელოვნად გაზდის მნიშვნელოვნად შეამცირებს ასე ვთქვათ მონეტარულ პოლიტიკას და შეამცირებს საპროცენტო განაკვეთს და როგორც ამერიკაში ასევე ბრიტანეთში სამი საკმაოდ კაფე მოლოდინები არის ნოემბერშია ჩანიშნული მონეტარული პოლიტიკის ხდომა ინგლისის ცენტრალური ბანკის. რაც შეეხება გერმანიაში, გერმანიაში ჩვენ ბოლო მიმოხილვებს ვუვიძახთ რომ მნიშვნელოვანი შემცირებაა წარმოების. ბოლო 6 წელია გერმანიაში ასეთი შემცირება წარმოებაში არ მომხდარა და შესაბამისად უკვე მერამდენით ამცირებენ ეკონომიკურ მოლოდინს 0.5%-ამდე შეამცირეს მიმდინარე წელს ეკონომიკური და 0.8%-დან გერმანულმა ესე ვთქვათ ეკონომიკურმა ინსტიტუტებმა და გერმანია როგორც ყველაზე მსხვილი ეკონომიკა ევროზონაში მნიშვნელოვნად აწყობა სხვა ეკონომიკებს და შემცირებები ზოგადად გამპირობებულია რამოდენიმე რამის გამო ეკონომიკური შემცირებები პირველი ჩინეთს და ამერიკას შორის ამ სატარიფო დაძაბულობით, ბრექსიტით და ეს ყველაფერი აწყობა წარმოებას, წარმოება აწყობა ექსპორტის პოტენციალს და ასე შემდეგ და გადადებულია მთელ რიგ ეკონომიკებზე. ბოლოს ყველაზე მთავარია რამაც გამოიწვია ასეთი ვარდნა ევროზონის ეკონომიკების არის ამერიკის მხრიდან შემცირება ამერიკას ხმან ისეთ დადება გადასახადი ის ანუ ოფიციალური ოფიციალურად არის დადასტურებული რომ ამერიკამ 7.5 მილიარდი ღირებულების პროდუქციაზე გაუზარდა ევროზონას გადასახადი 25%-ით ანუ ევროპული პროდუქცია ამერიკაში 18 ოქტომბრიდან 25%-ით გაზრდება ანუ ტარიფი დაადო და ბუნებრივია ეს დააწვა ევროზონის საფონდო ბაზრებს მნიშვნელოვნად გადავალ იაპონიაზე იაპონიაში შეიძლება ცალსახალიფოსო იგივე ტენდენცია რაც გერმანიის ეკონომიკაში საკმაოდ შემცირებულია წარმოება შემცირებული ექსპორტი და პირველი ხელს უკავშირდება ამერიკასა და ჩინეთს შორის ასე ვთქვათ სატარიფო დაძაბულობას და აწვევა იაპონიის ეკონომიკას ნიკეი 25 დავარდა 2%-ამდე მაგრამ 7%-იანს დას მაინც ინარჩუნებს წლის მანძილზე იაპონიას გარდა ამ ასე ვთქვათ წარმოების ეკონომიკის პრობლემის აქვს ის რომ საკმაოდ შემცირებულია მათ ყველაზე მსუბუქი მონეტარული პოლიტიკა და ბანკები შეიძლება ითქვას რომ თავის მომგებიანობის უკიდურეს ზღვარზე არიან შესაბამისად გადასულები არიან ესე ვთქვათ ცოტა რისკიან პროდუქტების დაფინანსება ებაში და რისკიან სესხებს გასცემენ და სხვადასხვა საკრედიტო რეიტინგების კომპანიები ძახიან რომ იაპონური ბანკების საკრედიტო რეიტინგს უნდა გადახედონ და შეიძლება განიხილონ მათი შემცირება და ეს ვთქვათ მორიგი პრობლემა დაუდგა იაპონიის ეკონომიკას გარდა იმისა რომ შემცირებულია იქსდები. რაც შეეხება ჩინეთს რაც საკმაოდ მთავარია შანხაი კომპოზიტი კი გაიზარდა მაგრამ გასულ კვირას შეიძლება ვთქვათ რომ შანხაი თითქმის მთელი კვირის მანძილზე ბირჟა დაკეტილი იყო იმიტომ რომ იყო 70 წელს თავი ჩინეთის ახალხო პარტიის შეიძლება ვთქვას და ამის გამო იყო ეს ვთქვათ დასვენება ჩინეთის ბაზარზე 8 ოქტომბერს დღესდილით გაიხსნა ჩინეთის ბაზრები და პატარას დაიყო, თუმცა წლის მანძილზე სადღაც 16%-ამდეა დავარდა 16%-ამდე დასაჩვენებს ჩინეთის ბაზარი, რომელიც 28%-იანს დასაჩვენებს და ჩინეთში მთავარი მოლოდინები გადატანილი 10-11 ოქტომბერზე, როცა უნდა განახლდეს მოლაპარაკებები ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ტარიფებს, სავაჭრო რეჟიმთან დაკავშირებით, ჩვენ ვიცით რომ მოლოდინი არის რომ 250 მილიარდი ღირებულების სავაჭრო პროდუქცია შეიძლება ამერიკამ 30%-ით კიდევ უფრო მეტად 30% გაუზარდოს დამატებით ტარიფები ჩინეთის ეკონომიკას და ანუ მოლოდინები ამიმართული ბუნდოვანია, არის ოპტიმისტურიც და ნეგატიურიც. არის მოლოდინები, რომ ეს ასე არ მოხდება, მაგრამ ბევრი ეკონომისტი ძახს, რომ ალბათ ტრამპი გადაწყვიტავს და გაზდის ამ ტარიფებს და ბუნებრივია ეს მორიგ ტალღას გამოიწვევს საფონდო ბაზრების მიმართ. ხელუხლებლობა გადატანილია ამ მიმართულებით, ნახოთ როგორ გამოითარება მოლოდინები ამ კვირაში, უნდა ესე ვთქვათ განახლდეს ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკების საბაჭო ტარიფთან დაკავშირებით. შეგვიძლია თუ არა ჩვენ პრინციპში ვთქვათ აი ეს ბოლო კითხვა შემაჯამებელი რითაც პრინციპში გავხსენით ჩვენი თემა რომ ის ინდიკაცია რასაც რეალურად იძლევა ბაზარი განსაკუთრებით მეწეღან რაღაც შეიძლება არ მახსოვს ზუსტად დიდი რეცესიის დიდი დეპრესიის ტერმინი თქვი ამ დროს საუბარი არის რეცესიის პერიოდზე 2009 წლისა და მეორე მხრივ ესეთი დაბალი უმუშევრობა ამერიკაში ჯამში შენახსენე ფედის მოსალოდნელი გადაწყვეტილება იმავდროულად საუბრობენ თუ არა მიზეზებზე არის თუ არა ეს ჯამში მაინც კავშირში ამერიკა ჩინეთის შორის მიმდინარე სავაჭრო ტურბულენტისა მუდმივი დაძაბულობისა თუ არის სხვა ტიპის მიზეზები მათ შორის პოლიტიკურიც რომელიც უკავშირდება ტრამპის ტვიტიდან დაწყებული დამთავრებული შესაძლო იმპიჩმენტის პროცედურას რომელიც პალატამ წამოიწყო.
ბუნებრივი ანუ თავარი თელბა ითქოს რომ მიმდინარე წელს და გასული წლის ბოლო დამოყოლებული თავარი ეკონომიკური მოვლენა რაც საფონდო ბაზრებზე გლობალურად ხდება არის ამერიკასა და ჩინეთს ეს არის სატარიფო დაძაბულობა ჩვენ ვიცით რომ ამერიკა და ჩინეთი ნომინალურად ორი ყველაზე მსხვილი ეკონომიკაა და მათ შორის სავაჭრო დაძაბულობა გადაედო მთელ რიგ განვითარებულ ეკონომიკებს განსაკუთრებით იმ ეკონომიკებს რომელიც ექსპორტზე არიან ორიენტირებული როგორც არის იაპონია და ჩინეთი ამ ყველაფერს დაემატა გასულ კვირას ის ბუნდოვანობა რა ტრამპი იმპიჩმენტს უკავშირდება და ბუნებრივია ეს ყველაფერი კიდევ უფრო ესე ვთქვათ მოლოდის აჩენს რომ ბაზრებზე შეიძლება რეცესია გარკვეულწილად დაიწყოს და ამიტომაც ხედავთ ობლიგაციების ბაზრის მიმართ განსაკუთრებულ მოთხოვნას და მაგიტომაც ხედავთ ოქროს ფასიდან იმით რომ ოქრო წარმოადგენს ერთ-ერთ კარგ ალტერნატივას ამერიკული საფონდო ბაზრების წინააღმდეგ გოგა მელიქიძე, მადლობა მას, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენ ტაგარტიდან გვერთვებოდა. მადლობა მას ამ ყველაფრისთვის.